მოგწერით, მოგწერით კინოცალა. კეთილი იყოს ჩვენი გეხი. კეთილი იყოს ჩვენი გეხი. იცოცხლეთ და გაიხარეთ. რამშველილად მოწყობილ ხარ? ჩემი ლამაზი გოგოები მოსულა. აი ახლა კიდევ ძალიან ძალიან გამახარდა. მეც ძალიან. ვაჩიც. შინაურად გემრიელად დაბრძანდით. გუთი საერთოდ სრული სახელი რა არის თქვენი? ისე ლამაზი სახელი. სამოჩი ქური ვარსტულავები შვიდი გამარა ბედნიერებად ხელაბერანგის იყო ამარა თვარე კარვის ბრად მოცქრიალე სანდო გამაგამა მოძღოდა ზეციდან ადავეცარა სხვაში ჩავარდა თვარე კარვის ბრად მოცქრიალე სანდო გამაგამა მოძღოდა ზეციდან ადავეცარა სხვაში ჩავარდა წვიმა გახშირდა სევდა მწვიმი ცრემანი დაბანა ჩმონვა ჯრიალი ძველ რემზე შეშადდა დაგადა უხარში ცეცხლი დალათებული სევდი თავდა შეშინებულ ამარი ჯერაჟება იძღეს რაგამა უხარში ცეცხლი შეშინებულ ამარი ჯერაჟებამა იწვეს გარაგამა სათქმელი სიტყვა ვერ ამაგა რითმით ამბანამა მან ნისფერ მელ ნიჟავა და ობადა წერა გალამამა ბედნიერებას დასდევს გვერდი ნამის ამალა ეძებენ თვარეს ისები ვერც კი დავამდა ბედნიერებას დასდევს გვერდი თანამის ამალა ეძებენ თვარეს ისები ვერც კი დავამდა ჩამოჩი თური ვარსკვლავები შვიდი გამარა მოძღოდა ზეციდან ადავეცარა სხვაში ჩავარდა თვარე კარვის ბრად მოცქრიალე სანდო გამგამა მოძღოდა ზეციდან ადავეცარა სხვაში ჩავარდა მოძღოდა ზეციდან ადავეცარა სხვაში ჩავარდა სიამონებით წაგიკითხავთ გუთის ლექსებიდან ერთ-ერთს. დადიხარ გულსავსე დახვების სამყაროს, შევსებულ ფილტვებით ფუსფუსებს განაგრძობს. სიყვარულს დაეძებ, მეტად კი დარაჯობ, გასცემდა იბოვი ხარობ და ალმასო. სულ ცდილობ სიკეთეს მადლიერ გახარო, ფიქრების საუნჯას ქარვისფრად არტავ დროს. ცხოვრების მშვენებას უღიმი ამაღობ, არ გიყვარს ნიღბები, გზას მშვიდად განაგრძობ. ხანდახან შეამჩნევ გვერდს, ვიღაც თვალთმაქცობს, უტიფარ საქციელს ვერა და არასწნობ. ზურგს უკან ცდილობენ, მიწაც კი მოთხარონ, გაგიჟდა უთუოდ, რა შადის საბრალო. გებრალდეს, რა ვიყოთ, სულელი ხლაფორტობს, უგნური, ბეჩავი, ნიღბებით თამაშობს, ამაყი გული გაქვს, არ დათხოვ არასდროს, ცოდვები უპამა, ცოდვილებს შეუნდეს. ბრავო! Ну дартов. Ну наглоб ту шენი оцნება გახონდა. გაცრეცილ პერანგის ფერია.
გაწამდი. ნაჯაფი პირთისგან დაღლიხარ. კლაკნილი სავალი ვერ გაგიკვლევია. ურემი მიგორავს ჭაჭუნით, ჭრიალით. შეშა გაუმშრალი ჯერ კიდევ ნედლია. გაძნელ და თენება, ბინდები ჩნდებია. დაკარგე სიმშვიდე, ღამე კი გრძელია. რთულია, მოლოდინ საწვიმდეს ყოველ დღე. ხედავდე დღეები უმიზნოდ რჩებიან. იმედი თითქოს და ხელებში გადნება გაკლდება რაღაცა და სადღაც ქრებიან. განსაცდელს გიმატებს სიმწარე ნაღველის. შფოთავდი, ძილის წინ ძილიც არ გრგებია. ნუ გიკვირს, თუ ახლოს მოისმის ჰანგები, უწყვეტი ნაკადი, ოდელი დელია. შენი მოწიწებით კაკუნი ჭიშკარზე, არა თუ ყასიდად ვერ გაუგონიათ. ნუ ფიქრობ, ის შენზე რამეთი მეტია. სევდისგან არ გიხსნის დანაპირს გწყენია, საწყენი სიტყვები ძვლებამდე გტკენია. ფრთათეთრი თოლია, ფრთებ შლის და დაფრინავს, სიცივე შენ ციცი მასაც უგემია. უმწეოდ და მწველი გვერდს კიდგას ფერია. ნუ რასდროს, ნუ იტყვი, არ მინდა სიცოცხლე, აღარ მსურს, ვერ ვუძლებ, აკანა ძნელია. უყვარხარ ზეციერს, ჩინებით მიგიღებს. დუმილით, ტკივილით რაც დაგიტმენია, სათნოთა გულებში უფალი ღმერთია. გუთი ბოლნელი წვეთით მონატრების ცემას. ნისლებს გაუშლიათ ზეწრად, ჩემი ნასრის სფერი სევდა, ითმენს. ჩემთან ერთად ითმენს ბინდით გათენების წყენას. რისხვით თვალს მომწყდარი ცრემლი, ითვლის ხელის გულზე ელვას, მუჩში შეგროვილი წვეთით თითებს ემატება ტკენა. როგორ ამრევია ცაზე, მნათი ვარსკვლავების ცვენა, ვეღარ ამოვიცან ჩემო თბილი მაგ თვალების მზერა. შენი გაღიმების ნატვრას ბორკილს არ ახსნიან დღესაც, ალბათ აღარ შეწყვეტს წვიმა წვეთით მონატრების ცემას. სათქმელი ბევრი, ახლა ისევ წვიმა დანამა. მონატრებულ ოცნებებო, სიტყვა ქარაგმა, ისლია ყველგან, აღარ უნდა ღუბელს ალაგნვა. მენატრა, შენი ხმა მგალობლის, ჩემთვის ნარნარა. მოჩვენებითი ღიმილები მიხმობს გადაღმა. სად, ტოტ დახრილი ტირიფები, ქარმა გაძარცვა. შემოაცალა მოყვითალო ტოტებს ანასდად, და არა მტვერში ყვავილების მთელი ამალა. სიცოცხლე ჩემო, მაინც ვერ ვთქვი, როგორ მიყვარხარ. გულზე წვებიან თვალცხივები ცქრიალ კამკამა. მიყვარს, მიყვარდა, მაგრამ ვერ კი გამათამამა. ჩემს სიმარტოეს ავსებს ნამის წვეთი კანკანა. სუფრას ვუზივარ სიყვარულის, სევდის ამარა. შენს სადღეგრძელოს ვიტყვი და ვცივი, მე ვარ თამარ. თვალს ძილი ვერ მივიკარე, დარდა მძიმე მწარიებსა. ეს რა ჯანდაბა შამყრია, ასე რა მაშფოთიებსა. იქნებ სატრფოის დავეძებ ან დედა მამნატრიებსა. რა უნდათ ნეტავ ჩემს ფიქრებს, რა აღმა და აღმარბიესა. გული არ მაძლებ შობასა, სული ელთამდე მღრიესა. საკუთარ ნიწის გუგუნი წუხილი მატირიებსა. სისხლით მორწყული მრავალჯერ, მიწაც კი სისხლად დიებსა. სამშობლო სიყვარულისთვის მოკლულ ვაჟკაცთა ძლიერსა. როგორც ჩვენი ბავშვი დედის რძეს სიტკბოთი ჩამწოლიესა. გული მიწიდან ცახცახებს, ცრემლ სისხლად დანატიებსა. აი
რა დარდი მაწუხებს, რა ჭირი შამამყრიესა, დაქცეულ წუთისოფელის წუთები სულ სამტკიებსა. ეხ, რა ვიქნებით მომავალს, დრო გადის წია-წიასა, მიწა დაყვეს და დაგლიჯეს ცრემლების ცვივადიაცა. ხვალე რომ ბიჭი ვეყოლოს, სხვისას უცქერდ ნემციასა, ჩვენად რა დაგვიჭა, მითხარით საცინად გაგვხადიესა, ჩვენს მამა პაპის მიწაწყალს ურღუნო დაამშიესა. სახესი ხოკას ხედაღა, ტირილი ამშვიდიებსა, ცეცხლ წაკიდებულ მამულებს ზედ ნავთი დაუტიესა. გალეწეს, გაანადგურეს ღვთის მშობელს ცრემლის დიებსა. ერთურთის ასე დაქცევას მაშ ღმერთი გვაპატიებსა. აი, გაყიდულ სამშობლოს ტურმელა მტყავის წიესა, თვალსწილი ვერ მივიკარე დადმწარედ მამწარიებსა. ვაიმე, ჩემო სამშობლო, ვაი, რა დარდი ქმნიესა. წკაპუნ-წკაპუნ წვეთები, ღრუბელი ნისლი ცის, თვალი ცისფერი წყლით სავსე, თქოში ნაღოლი ქფის, არიშლის ზეცაპირქუში სევდა საცერში სწრის. მიყვირს არ მოხველ აქამდე, მიყვირს არ მოხტეს ხევს, აწვიმს და აწვიმს სანახებს ხრუბელს წვეთების ცლის. წუთია წუთის სიცოცხლე, წუთიც კი სევდით თრთის. გზას კეცებ, მინდა შემომხდე ციცინათელი ზღვის, სიყვარულით და ტრფიალით მოხეტიალე გზირს. სიშორე მოგონებები დასველდნენ ძალიბრთით, ზეცას გახსნია საკინძე წვიმა სისველით წვიმს. ვიჯერებ, აღარ გიყვარვარ, მიტომ არ მოხვალ შინ წვეთი დაღურილი სავალზე, ვერცმე დაგიხვდი წინ თუ სადმე წვიმა მოგისწროს თქეშმა მყირალა ხმის. იცოდე ჩემი ცრემლია შენ აგებობის სხვის. სონეტი გუთი ბოლნელი. როცა სიყვარულს შეამცირებს, უბდება ნავს, ტუჩმოკნეტილი მოგონება იქნეს მსმარში, ჩამოინგრევა ნაშენები კედლები ტაძრის, იდუმალება დროს გადაყვეტს ნაბიჯის არსი. ძირმოსვეთილი გაჩერდება ნაპირთან ნამო, დღეაც აღწეხებს პულს წვეტილი არაფრის ფასზე, სულის კივილი მონაგონი კივილი ფარზე, სარკის ანარეს მოსჩანს ვიღაც არავის მგზავს. მოგონებები შეშლილან და შეშლილან წამი, სკივა კანკალებს საკუთარ თავს არისის კარგის, წარსული ტოვებს და მიუყვება აღმართებს დასის, ამინდი წვიმის წვეთად მოდის სველდება სახლი, სველი ცრემლები სინანული ცოდვილი კაცის, კაცი რომელიც სოთოს ტოვებს ის გზას მადის. ვიდღვი ჩურჩული თუ ვიდღვი მამაღლა, რომ შენობას ვერსადებერ მალა, ხაზგაცრეცილი ფერების ფუნჯი უფერულდება ამიტომ ვერ ხატა, ხაზგაცრეცილი ფერების ფუნჯი უფერულდება
სადახარ ისო ჩამოზოლილ სევადის დაღმართე ჩენი თვალების ახილს მოვაყვები ისო ჩამოზოლილ სევადის დაღმართე ჩენი თვალების ახილს მოვაყვები გადმოგებლები გვირილების მოვას თეთრკებიანე ზეგვირგვინად შევღრა ჯურის დაზეწერა და გავემზადები შენს დედოფლო გვირგვის ამათა ჯურის დაზეწერა გავემზადები შენს დედოფლო Ты веришь, что дамочка нам